მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის არხი MicroResidents. დღეს მინდა მოგიყვეთ ერთ სეკრეტზე. პირველ რიგში, ჩვენ დაგჭირდება ეგეთი ნემსი, იმიტომ რომ ჩვენი მონტაჟისთვის უნდა გამოვიყენოთ. რაც შეეხება მეორეს, ამ მონტაჟის გამოყენება შეიძლება როგორც ფიდერზე, ასევე ფსკერულ მონტაჟისთვის. ჩემი მეგობარი ნაცნობი უკვე გამოიყენა, გატესტა, კაი ეფექტი ჰქონდა. ძირითადად ღამეს ტესტავდა, იმიტომ რომ ღამე მთელი პატარა თევზი გადის და თუ იღებს ძირითადად დიდი თევზი. მე ვერ გამოვიყენე, იმიტომ რომ გაციებული ვარ, სახლიდან ვერ გავდივარ ფიზიკურად, მაგრამ მინდა უკვე გაჩვენოთ ეგ ვარიანტი და ეგ ამ სეკრეტზე მოგიყვეთ. იტოქში ამისთვის დაგჭირდება ეგ კიდე ერთხელ ამბობთ, აი ეგეთ ჩვეულებრივი სპრიცის ნემსი, ძუა, თეთრი ჭია და ნემსკავი. პირველ რიგში მე გავაკეთებ თმიან მონტაჟს. ვინც იცის, შეგიძლიათ გადაახვიოთ, ვინც არა, ნუ მაინც ნახეთ. ესე იგი, მე დამჭირდება ძუა, დაახლოებით 30 სანტიმეტრი, დიდი არ მინდა სადავი. Так, მოუჭერით დაახლოებით 30 სანტიმეტრი. ესე იგი, აი ესე. Так, ну, როგორც ყოველთვის კლასიკურად ვატარებთ ყურში, სუბოლოში ვაკეთებ პატარა პეტლას. სუ პატარა პეტლას, აი ესე. ახლა კბილებით მოუჭერ. იმასე. რაც აღჭირდება ვჭრით. შემდეგი მომენტი. ვტოვებთ აი ეს დაახლოებით მეგობრებო. აი ესე, ხო? და ვიწყებთ. 1 2 3 და ჩვენს კუც ვუშვებთ პედლაში. იმასე. Всё. ეგ უზად გვაქვს. მოუჭირეთ კარგად. კი ბატონო, ბოლოში ვაკეთებთ პეტლას. რაც არ ვჭირდება ვჭრით. ეგ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, თმიანი მონტაჟი. ეხლა რისთვის გვინდა ეგ ნემსკავი? ესე იგი, ეხლა ჩვენ დაგჭირდება ძუა დაახლოებით, ანუ 1-20 სანტიმეტრი მაქსიმუმ. კი ბატონო. ეხლა ჩვენ ეგ ძუა უნდა გავატაროთ ჩვენს ნემსში. აქედან ვერ იზავთ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია. ამიტომ ამ ნახრეთში ვუშვებ ჩვენს ძუას. როგორც კი გამოვა აქედან, წამოიღეთ მეგობრებო და შიგნით დატოვეთ. ოღონ ბოლომდე არ მოიღოთ, რომ ისევ არ მოგივარდეთ. აი ესე, შიგნით დატოვეთ. შემდეგი მომენტი. ჩვენ დაგჭირდება ახლა ჩვენი სახიობი თეთრი ჭია. აქ ჩვეულებრივად ვატარებთ უკნიდან აი ესე. რომ კარგად ყველაფერი ჩანდეს და თქვენც რომ გაიგოთ რას ვაკეთებ, ამისთვის მე გავაკეთებ უფრო ბევრს, ავაგებ უფრო ბევრს ჭიას. როგორც ხედავთ, აი ეგეთი ლამაზი შამპური გამოგვივიდა. ეხლა რა შვები ჩვენ? Вообще რისთვის გავაკეთეთ? უკნიდან ჩვენ ძუა გამოგვაქვს. გამოვიყვანეთ? გამოვიყვანეთ. დავიჭიეთ ესე შუაში ჩვენი ნემსი, ნახეთ? და გამოგვაქვს ჩვენი ჭია ძუაზე. ამოვიღეთ ჩვენი ნემსკავი, აღარ გჭირდება. აი ჩვენი ძუა. აი ეგეთი რაღაც გამოგვივიდა. Так, მერე ვიღებ ჩვენს ნემსკავს და იმ პატარა პეტლაში, სადაც გვაქვს გაკეთებული, ვატარებთ აი ესე და აი ესე, ესე შუაში რომ იყოს და ჩვეულებრივად მეგობრებო, ყვანძავთ. ოღონდ დიდი ძალა არ გაატანოთ, იმიტომ რომ გაწყვიტავს ყველა იმ ჩვენს ჭიას და არაფერი არ გამოვა, ამიტომ აი ესე ჩვეულებრივად
კიდე ერთხელ ნელ-ნელა გავაკეთებ. აი ეს 1 2 პრინციპში 2 ეყოფა. აი ეს 2, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ 3-იც. Ну, майც ნაღდაც რომ იცოთ, რომ არ გაცვლეთ. ესე. შემდეგი მომენტი, რაც არ გჭირდება ჩვენ შეგვიძლია აი ესე გადავჭრათ. ანუ მიხვდით ხო, მეგობრებო, რა გამოვიდა? ბევრი ჭია და ნემსკავი. ვითომ თმიანი მონტაჟი, მაგრამ ამ დროს, როცა მაგალითად აი საზანი ხო ეძებს უფრო მეტ საჭმელს, იმიტომ რომ უკვე ცივდება და მალე საერთოდ აღარ აიღებს, ეგ კარგი ვარიანტია. მაგალითად მეგობარი ჩემი, რომელიც გამოიყენა, მაგან დასვა კაპარჭინა, აი ზომის. მაგან დასვა საზანი კილოზე მეტი, მაგან დასვა დიდი კარასები. ასევე ეგ ვარიანტი ძალიან მოხდება ღამის თევზაობას, ვინც ღამის თევი დადის, ვისაც მოსწონს ეგა, ეგ კარგად მოხდება. ამიტომ მეგობრებო, იმედი მაქვს იყო თქვენთვის საინტერესო, სასარგებლო, რაღაცა ახალი გაიგეთ, იმიტომ რომ გეუბნებით როგორც კი გავიგე, კი უეჭველი უნდა გადავიხო. მაგანაც თქვა, მეც გადავიღებ, მაგრამ ის სხვა ქვეყანაში ცხოვრობს, ან ნებისმიერ შემთხვევაში კი მე ჩემ subscriber-ებს უეჭველი ვანახებ ამას. იმედი მაქვს მეგობრებო, ისე ამოვნეთ, რაღაც ახალი გაიგეთ და მეც გამიხარდა, რომ გამომივიდა იმის საშუალება, რომ გადამეღო ეგ ვიდეო. თქვენ მეგობრებო, ორ წყოლს დააჭერთ ღილაკს ლაიქ, გააზიათ ეგ ვიდეო სხვა მეთევზე მათ ნახონ და დარჩი ჩემ ართან ერთად. ხო, რა თქმა უნდა მეგობრებო, თუ უკვე ვიღაცა იცოდა, დაწერთ კომენტებში თქვენ რა იცოდით, თქვენ როგორ აკეთებდით, ან შეიძლება ვიღაცას უკვე აქვს დაჭერილი. ამიტომ ველოდები თქვენ კომენტარებს, თქვენ აქტიურობას და ახალ შეხვედრამდე თევზაობაზე გისურვებ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. კარგად მეგობრებო.